მოგესალმებით, ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 5 მარტს სრულიად საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დასავლეთ საქართველოში +14, მთიან რაიონებში კი +10 გრადუსია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში +11, მთიან რაიონებში კი +5 გრადუსი ფიქსირდება. რუსთავში +11, მარნეულსა და თელავში +8, სიგნახში +12 გრადუსი, ომოლოში +6, ლაგოდეხსა და ცხინვალში +4, გორში +6 გრადუსია მოსალოდნელი. სტეფანწმინდაში -1, ბაკურიანში -3, გუდაურში -5 გრადუსი ფიქსირდება, ბორჯომში +4, ახალციხეში კი +3 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში. ქუთაისში, ბათუმში, ფოთსა და სოხუმში +9 გრადუსი, ზუგდიდში +10, ქობულეთსა და ანაკლიაში ასევე +9, ოზურგეთში კი +7 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში, ჰაერი +9 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 5 მარტისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.